მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. ჩვენ გუშინდელი განცილი კრახის შემდეგ გადავწყვიტეთ, რომ ჩვენივე ძალებით შეგვემოწმებინა სახელმწიფო სამსახურები. ამჯერად შტატივის ობიექტში აღმოჩნდა government-ის თანამშრომელი. ჩვენ შევაგზავნეთ საიდუმლოდ ჩვენი თანამშრომელი, რომელიც იღებდა ვიდეოს და გვაინტერესებდა თუ როგორი კეთილსინდისიერი თანამშრომელი ყავს government-ს. ამის შედეგს თქვენ თვითონ ნახავთ. გესმის? კი. 200,000 მოგცემდა 200 ტყუია მომეცი. ვერ გავიგე? 200,000 მოგცემდა 200 ტყუია მომეცი, მაგრამ ჭირდება ეხლა. აი მის ტყუები მაქვს მარტო. აბა რომელი? წამოაქ. რომელი ტყუები გაქვს? M4 ტყუები არ გაქვს? კი, 200 მაქვს. აუ მომედა 200,000 მოგცემ რა. ჯერ 200,000. არ დაგსკავა მართლა. აი ესე ქნოთ. 100 დაგიგდებ მომეც ფული. 100 დაგიგდებ მომეც ფული. კაი. მიდი 100 დაგიჯე. აჰა. როგორც ხედავთ ბატონებო, გამოყვა government-ის თანამშრომელი ჩვენს მიერ შეგზავნილ პიროვნებას და იგი აპირებს სახელმწიფო ნივთების გადაცემას ფინანსური ანაზღაურებისთვის. რა ხდება ჩვენ სახელმწიფო ინსტიტუტებში თუ შეიძლება? მომბრძანდით აქ. მოდით აქ, ვერ გაგვეცა. დაიციეთ. არ გაუშვათ, ინტერვიუ, მოდით აქ. დაბრუნდით აქ, ვერ გაექცევით, სამართალს ვერ გაექცევით, ჩვენ შეგიძლია გაგვექცეთ, მაგრამ სამართალს ვერ გაექცევით, სამართალს. როგორც ხედავთ, დავეციეთ ინდივიდს, რომელმაც გაყიდა სახელმწიფო რიო-დე გროშენის გამო, რას იძახით, რას გვეტყვით, ბატონო, ვიმძადებით, გაგვეცანით სახელი გვარი. მე ვიყენებ დუმილის უფლებას. არ გაქვთ ჩვენ პოლიცია არ ვმძანდებით, არ გაქვთ დუმილის უფლება. გისმენთ, სახელი გვარი, პეიჯი. იქით რა არის, ტანკი? აბა ტანკი. ვაიმე, გარბის. დავიჭირეთ, როგორც იქნა დავიჭირეთ და დავეციეთ ინდივიდს. ბატონო ჩემო, ვეღარსაც ვეღარ გაიქცევით. გაგვეცანით 1-2 თქვენი სახელი და გვარი და ვიმძანდებით. ნუ რას ვიზავთ, ამომივარ და კაცო, უხლები აღარ მივარგა. ნუ აღიარებ ყველაფერს ახლა, მე ვარ ჯონი ბლეკი. ბატონო ჯონ, რატომ გააკეთეთ ეს? რატომ გაყიდეთ რამოდენიმე გროშენზე სახელმწიფო? ნუ მე მყავს მრავალშვენიანი ოჯახი, ბატონო. შემოსავალი მაქვს ძალიან დაბალი, 6 შვილი მყავს, მე 7-ს ველოდები. ხელფასი არის ძალიან დაბალი, მოპყრობა სახელმწიფოში ძალიან ცუდად მემპყრობიან, იქ ყვირიან რაღაცა ეს. ისეთ რაღაცებს მავალებენ, რაც მე არც უნდა შემეხოს. წინაზე ტუალეტ დამალაგებინეს საერთოდ. ფული არ არის, ვერც სკოლაში მივყავს ბავშვები, ვერც საჭმელს ყიდულობ, ვერც სათამაშოს, ერთ სიტყვით. მიწევს რომ ესეთ რაღაცები ვაკეთო. აჰა. და რა უნდა შეიცვალოს თქვენი აზრით ბატონო ჯონი სახელმწიფოში, რომ ესეთი სიტუაცია არა მარტო თქვენ, არამედ სხვა მოქალაქეებსაც აღარ შეექმნათ და აღარ მოუწიოთ ესეთ რაღაცების გაკეთება? ნუ პირველ რიგში ალბათ ეს სისტემა უნდა დაინგრეს და შეიცვალოს, ახალ ხელისუფლება მოვიდეს. შემდეგ უფრო მეტი სამსახური უნდა იყოს, სადაც ანაზღაურება იქნება კარგი, რომ ხალხს არ მოუწევს ეს რაღაცების კეთება. რადგან მე ვიცნობ სხვებსაც, ექიმი ყავს მეგობარი, რომელსაც უწევს რაღაც ისეთ რაღაცების გაკეთება და წამლების ისე გაყიდვა, რომელიც არ შეიძლება, მაგრამ მას საჭიროება ფული და რას ვიტყვით. ნუ ხელფასები უნდა აიწიოს, პროდუქტის ფასი დაიწიოს და რაღაცები ხელმისაწვდომი გახდეს. კი ბატონო ჯონი, მადლობთ ამ ინტერვიუსთვის. ჩემო ძვირფასო მაყურებელო, როგორც ხედავთ, ყველა მედალს ორი მხარე აქვს. ეს გადაწყვეტილება თქვენთვის მომინდია. გადაწყვიტეთ. არის ბატონი ჯონი გარეწარი ადამიანი და ინდივიდი, რომელიც სახელმწიფო ქონებას ყიდის უბრალო ადამიანებზე, თუ ის არის უბრალოდ მამა, რომელსაც შვილებისთვის ფული არ აქვს. მამა, რომელიც შვილებს ვერ უვლის და ამ სახელმწიფოს გამო მას დაბალი ხელფასი აქვს, სკოლაშიც ვერ შეყავს ბავშვები და უწევს ესეთი რაღაცეების გაკეთება. არის ის დამნაშავე თუ არის ის ამ მთავრობის მსხვერპლი? ჩვენ ამ კითხვაზე პასუხს თქვენ მოგანდოთ. სულ ეს იყო დღეისთვის, ქალბატონებო და ბატონებო. თქვენთან ერთად ვიყავით ჯონი დელგადო, ანდრია ტატიანი და კვენა დელგადო. კარგად გზანდებოდეთ.